სიელმე და სიელმე ბავშვებში განსაკუთრებული ინტერესით ხასიათდება, იმიტომ რომ ძალიან ბევრი მშობელი ამას განიცდის. რა თქმა უნდა, არის ბევრი კითხვა დაგროვილი, არა მარტო საქართველოში, არამედ მსოფლიოშიც, იმიტომ რომ ეს არის უნივერსალური პრობლემა, თუ შეიძლება მას პრობლემა დაერქვას. მე ვიცი, რომ ეს პრობლემა შედარებით ნაკლები არის, მაგრამ მაინც და აი ამ საკითხებზე სალაპარაკოთ, მოვიწვიეთ New Hospitals-ის ოფთალმოლოგი მაია საგინაშვილი. მოდით აი მაყურებელს რომ აუხსნათ, რა არის სიელმე და რა არის მისი გამომწვევი მიზეზები. სიელმე გახლავთ თვალის მამოძრავებელი აპარატის დაზიანებით განპირობებული დაავადება, რომელიც ხასიათდება ერთი თვალის ან ორივეს პერიოდულად მუდმივი ან პერიოდული გადახრით საფიქსაციო წერტილიდან. ეს ვიზუალურადაც შეიმჩნევა, ამას არ ჭირდება განსაკუთრებული განათლება სამედიცინო. ეს ვიზუალურად შეიმჩნევა, როდესაც ადამიანს ერთი თვალი ან შეიძლება ორივე პერიოდულად მონაცვლეობით გადაიხრებოდეს საფიქსაციო წერტილიდან. ეს არ არის მნიშვნელობა, ალბათ თქვა ცხვირისკენ რა მიმართულებით, შეიძლება გარეთაც გავიდეს და შეიძლება არსებობს გარეთა სიელმე, არსებობს შიგნითა სიელმე, არსებობს ვერტიკალური სიელმე, როდესაც ერთი თვალი შესაძლოა გადაიხაროს საფიქსაციო ღერძიდან ზემოთ ან ქვემოთ, ამას უკვე ვერტიკალური სიელმე ეწოდება. სიელმე შესაძლოა იყოს თანდაყოლილი, შესაძლოა იყოს შეძენილი. თანდაყოლილად ითვლება სიელმე, რომელიც ბავშვის დაბადებიდან 6 თვემდე ასაკში გამოვლინდება. შემდგომ უკვე ეს არის შეძენილი. შეძენილი სიელმე შესაძლოა განპირობებული იყოს რეფრაქციის ანომალიებით, ვიცით ეს ჰიპერმეტროპია, ასტიგმატიზმი, ახლომხედველობა, შესაძლოა მიზეზით იყოს გამოწვეული, რომელიც მერე თავისთავად იწვევს თვალის მამოძრავებელი აპარატის გარკვეულ ფუნქციონირებაში დარღვევას, მაგრამ შესაძლოა შეძენილი იყოს ტრავმის გამო, შესაძლოა შეძენილი იყოს თავის ტვინში მიმდინარე რაიმე პათოლოგიური პროცესების შედეგად. თვალის მამოძრავებელი აპარატი თვითონ წარმოდგენილია 6 ექსტრაოკულური კუნთით, რომლებიც გარედან დამაგრებულია თვალს. მაყურებელს რო თქვა, თვალს თუ წარმოვიდგეთ, ზაბრისებურად დამაგრებულია თვალის კაკალზე და მათი საშუალებით ჩვენ შეგვიძლია შევიცვალოთ მზერის მიმართულება. ამ კუნთებს ანერვირებს კრანიალური ნერვების რამოდენიმე ნერვი, რომელთა ბირთვები მოთავსებულია კრანიალური ნერვი რა არის ტვინში, რომ არის მათი ბირთვები განლაგებული. ამიტომ გარკვეული დაზიანებები ცენტრალურ ნერვულ სისტემაში ნებისმიერ დონეზე გამოიწვევს ამ კუნთების მუშაობაში ფუნქციონირების გარკვეულ დარღვევას, რაც საბოლოო ჯამში უკვე აისახება სიელმეში. იცით, აი რა მაინტერესებს, შესაძლებელია თუ არა სიელმე მხედველობის სხვა ტიპის გაუარესებები გამოიწვიოს, თუ პრინციპში ეს არა. გარკვეული ორმხრივი კავშირი არსებობს. თუ თავიდან თვალის მამოძრავებელი აპარატის დაზიანების გამო თვალი გადახრილია საფიქსაციო ღერძიდან, ის თვალი მხედველობაში არ მონაწილეობს. ბავშვების შემთხვევაში გადახრილი თვალიდან ინფორმაციას თავის ტვინი არ ღებულობს. არა, აღიქვამს, მაგრამ გაურებით აღიქვამს. ამიტომ ბავშვმა რომ მოიგვაროს ეს პრობლემა, ბავშვის ტვინმა რომ გაურებით არიცხოვროს, გადახრილი თვალიდან მიღებული ინფორმაციას ბლოკავს თავის ტვინს. ბლოკავს და პრაქტიკულად ვიცოდეს ვერ იქნება. ხდება თავის ტვინის გადაწყვეტილებით, მოკლედ ბავშვი ამას ნებისმიერად ვერ აკეთებს თვითონ. აქედან გამომდინარე ეს მუდმივად გადახრილი თვალი თუ არ მიიღებს მონაწილეობას თავის ფუნქციაში, ფუნქციაც ვერ განუვითარდება. ამიტომ რჩება ზარმაცი და განუვითარებელი. სტრუქტურულად ის შეიძლება სრულიად ჯამრთელი იყოს, აბსოლუტურად ყველა სტრუქტურა იყოს ჯამრთელი, მაგრამ ფუნქცია ვერ განავითარა ამ თვალმა. განსაკუთრებით საშიში ამ თვალსაზრისით, როდესაც მხოლოდ ერთი თვალია გადახრილი. ზოგჯერ მშობლებს ეშინიათ ხოლმე, ხან ერთია, იყო ერთი, მაგრამ ახლა მეორეც დაიწყო, უფრო გართულდა მდგომარეობა. პირიქით, პროგნოზულად ხან ერთი თვალი, ხან მეორე თვალი უფრო კეთილსაიმედოა, იმიტომ რომ ჩვენ ხვდებით, რომ იქ მხედველობა ორივე თვალში თანაბრად ვითარდება. მეორე შემთხვევაა, როდესაც მოხდა რაიმე მიზეზით თვალის კაკლის ორგანული რაიმე დაავადების, დაზიანების, სტრუქტურების დაზიანების გამო მოხდა იმ თვალში მხედველობის დაკარგვა, დაქვეითება და ეს თვალი ნელ-ნელა თუ არ აწვდის თავის ტვინს ინფორმაციას, რას ხედავს, ნელ-ნელა გადის კონტროლიდან და გადაიხრება. აი ასეთი ორმხრივი კავშირი არსებობს. ეს რა მოინტერესებს, იცით, თქვენ ახლა ახსენეთ, რომ შესაძლებელი ეს იყოს თანდაყოლილი და შესაძლებელი ეს იყოს შეძენილი. ორივე შემთხვევაში მაინტერესებს რა არის რისკ ფაქტორები, ან უბრალოდ რა არის გამოწვევი მიზეზი, რა შეიძლება იყოს თუნდაც თანდაყოლილ შემთხვევაში და შეძენილშიდაც. ახლა მე არ ვიცი, აი უბრალოდ ბევრი საუბარია შეძენილ შემთხვევაში, რომ ეს გაჯეტები ძალიან ხელს უწყობს და ასე შემდეგ.
Тех рогорс была танда олил дава дебаз ак тина план за модис паушу из мусулат копнис периодчи ганвитаре бис проблеме би. Тех ганвитаре бис проблеме би. Эс шейд лебай ос дедис организм ши арсебули райме хроник оле вирусули инфекция. Андам цовет кадет анили райме вирусули инфекция. Шесад лой ос трамвулим шобиароба буне бривия дренаг лебаушу ши хшират кухтеба чамоукали бебели стволис мамотравели аппарати. Ама შეიძლება გამოიწვიოს. Შეძენილში? Შეძენილში, დიახ, არსებობს ასეთი კლასიკური ვარიანტი, როდესაც ორი წლის, ორ წლი ნახევრის ასაკიდან ბავშვები, რომლებიც უკვე ნელ-ნელა იწყებენ ახლო მანძილზე აქტიურ საქმიანობას, თუ ძალიან გადააჭარბეს, ასეთ შემთხვევაში ზოგჯერ ვითარდება ხოლმე შიგნითა სიელმე. Ამის განმაპირობებელი ფაქტორი გახლავთ ის, რომ ამ ასაკის ბავშვები ствали მოწყობილია ძირითადად შორს მხედველობისთვის. Მათ აქვთ გარკვეული ხარისხის შორს მხედველობა. Ეს თვალის ზრდასთან ერთად, ორგანიზმის ზრდასთან ერთად თვალის კაკალის ხომი ზრდება. Ეს შორს მხედველობა, ანუ ჰიპერმეტროპია, ანუ პლუსებს რომ ეძახიან პოპულარულად, ნელ-ნელა მცირდება და აღწევს ნორმის ფარგლებს. Მაგრამ თუ ამ ასაკში ბავშვს აქვს აი ზუსტად ეს გაჯეტები, ტელეფონი და მოიხმარს მას ძალიან განუსაზღვრელი დროით, მისი თვალი არ არის მოწყობილი იმისთვის, რომ ასეთ მანძილზე იმუშაოს. Ჩემ ბავშვობაში გაჯეტები არ იყო. Ану, эс проблема, арсебовда, хо, ратмонда с вами здесь. Ану, холод гаджетов, что он вердал, да, холод гаджетов. Шехелшем цоби фактори, что я бы его. Холод гаджет из мизезит, что ара рискам пирога були силми, раткмаунда, эс шейт леба камойтриос, цоба вирусу, ма инфекция, махалма температура, интоксикация, травма, да, эс шем. И батон. Эти травмы интересны, за им курна лоби стана медровые методы вирари, митро, ну, ме вице, хабашу, баши, ме арвице, хлес, силми, стандака, шире, були котвора, маграм, чем რიგი მეგობრები, რომელსაც სიელმე აღენიშნებოდა, ესეთი ნასვეტებიანი სათვალებიდან იყურებოდნენ. Შეიძლება სიელმე სულ არ მკურნალოდა, მაგრამ რაღაცა მეთოდები არსებობს. Მაგრამ ეხლა მაინტერესებს 21 საუკუნეში ახალი მეთოდიკა რაში მდგომარეობს. Ხელმის მკურნალობა მაინც კლასიკურად ქირურგიულია. Თუმცა წინა საოპერაციო პერიოდში გააჩნია პაციენტის კლინიკურ მდგომარეობას, თუ გვაქვს ზარმაცი თვალი, ერთი თვალის სუსტი მხედველობა, ან შეიძლება ორივე თვალის სუსტი მხედველობა. Არსებობს სპეციალური სავარჯიშო კომპლექსები, რომელთა საშუალებითაც ჩვენ ვახდენთ მხედველობის სტიმულაციას, აგრეთვე ვახდენთ როგორ ვასწავლოთ თავის ტვინს, რომ მას აქვს ორივე თვალი, რომ ორივე თვალიდან მიიღოს ეს ინფორმაცია, თავიდან ეს იქნება გაურებით, მაგრამ მერე ამ გაურებულ ობიექტებს ვასწავლით როგორ შერწყას ერთმანეთში და დაინახოს ერთი გამოსახულება. აი ეს ყველა აპარატული მკურნალობა, რა თქმა უნდა, დროთა განმავლობაში განიცდის გარკვეულ სრულყოფას ტექნოლოგიების განვითარებასთან ერთად, ისინიც გარკვეულად უფრო სრულყოფილი ხდება. Უფრო საინტერესო ხდება ბავშვი მოტივირებული ვარჯიშის დროს და მისთვის არ არის ეს დამღლელი და დამთრგუნველი. New Hospital-ში თქვენ რა სტატისტიკა გაქვთ მკურნალობის თვალსაზრისით, რომელი უფრო რადიკალური მეთოდი უფრო ეფექტური არის, თუ აი ეს მეორე მეთოდი, როდესაც თქვენ ბძანეთ თვალის ვარჯიშების? აი New Hospital-ის გამოცდილება მაინტერესებს. როდესაც საქმე ბავშვზე ხება, ასეთ შემთხვევაში ყოველთვის უნდა ამოიწუროს კონსერვატიული მეთოდები მკურნალობის და მერე გადავიდეთ რადიკალურ მეთოდზე. თუმცა ქირურგიულზე შემდეგ გადავიდეთ. შემდეგ გადავიდეთ ქირურგიულ მეთოდზე. თუმცა ექიმებმა ვიცით, როდესაც რა ტიპის სიელმე მოგმართავს და როგორია, თუნდაც პირველადი შეფასებით ბავშვის გასინჯვისას, უკვე ვიცით, რომ იქ გამოგვადგება ბოლომდე კონსერვატიული მკურნალობა და ამ რუტინაში უნდა ჩავერთოთ, თუ აქ ქირურგიულად მოგვარდება და ბავშვს მოუგვარდება ეს პრობლემა. Да, ბოლო კითხვა მინდა დაგისვათ, თქვენი ასევე New Hospital-ის გამოცდილებით, უკვე მკურნალობის შემდგომი პერიოდის ამერჩევები ხო არ არის, ან კიდე რჩევები თუ არ არის, რა ხანგრძლივობა არის ხოლმე საჭირო, რომ ესე იგი ბავშვს არ, ну, რეციდივი არ ქონდეს, ან არ გამომეორდეს, რაიმე ხერხები თუ არის, რასაც მაყურებელს ურჩევდით? რა თქმა უნდა, პირველ რიგში ისე ადრეულ პოსტოპერაციულ პერიოდშიც და შემდგომშიც დედამ უნდა მიაქციოს ყურადღება ბავშვმა არ დაიწყოს ისე აი ამ გაჯეტებით
იმ ფაქტორების გამოყენება ალბათ რამაც შეიძლება გამოიწვია, ხო? დიახ, რა თქმა უნდა. ასევე გაფრთხილება ჭირდება ტრავმატიზმის თვალსაზრისით. გარდა ამისა, არ არის ეს ისეთი დაუშვათ პათოლოგია, როდესაც კარგად გაკეთდება ქირურგიული ჩარევა, მას წესით რეციდივი არ უნდა ჰქონდეს. თუმცა არის სიელმის გარკვეული ტიპები, რომელიც დაუშვათ არის სათვალეზე დამოკიდებული ნაწილობრივ. იქ რასაც სათვალის მკურნალობა შველის, იმას ქირურგიულად ვერ გავაკეთებთ. აი ესეთი დამოკიდებულება. ამიტომ შემდგომ უკვე მომავალში ამ სათვალის კორექციას გავაკეთებთ ლაზერულად და გავუსწორებთ ბავშვს თვალს. გასაგებია, ძალიან დიდი მადლობა ქალბატონო. მე ალბათ მაყურებლისთვის ძალიან მნიშვნელოვანი იყო, იმიტომ რომ მართლა ძალიან ბევრი მშობელი არის ხოლმე შეწუხებული ამით და სანამე კიმთან მივლენ, მე მგონი თქვენ რჩევი მათ ყველას გამოადგილა. დიდი მადლობა მოგზაურობისთვის. მადლობთ, მოწესრიგეთ.